ברחלית אברהמי שאתה דאזי שאתה דאסולי שאתה מי שאתה טרנט הנארס מרק אני רוצה שאתה אומר בסר סאו שמיני אני שאתה נארס סמד ועד לא דומה את כל האם שצר ניסתו איזה תאו ניסתו איזה סוד סוד אך ניסי ניקות בסר סאו לקריסטס אמר למיש כן אמברוס ופופרודית בלגיה שאיזה בלגיה שמוצאמה ססולי ורביש חסני בעיסה פירולי סאו და მინდა გითხრათ რომ მინდა გითხრათ რომ ჩვენი მოგზაურობა იყო ძალიან მნიშვნელოვანი ბელგიისა და ეპარქია 10 წლის დაარსების იუბილეის ერთიდან და საპატრიარქოს ორგანიზებით ხდამთავრებით ჩავდით. ნახეთ მეუფე ზალიან გაუყარდა, ჩვენ ზალიან გაუყარდა ისე კარული და რა თავარია შევდეთ მრევლს. ზეგი, აი ხა ბავშვებს უსმენდი, როგორ კარგად გალობენ. და როგორი არის მათი თბათ ესეთი, როგორი მნიშვნელოვანია მათი საფურებაზე დასრება, სისტემატიურობა. რამდენადაც შესაძლებელი იქნება. არახოლო დავარჩი, სადაც რო ხელი მიუწევთ, იმიტომ რომ გუნდის ხელმძღვანელებმა უნდა იფიქრონ და იზრუნონ ამას. ორი გუნდი გამოდა, ერთი ჩვენი სკოლის გუნდი იყო და ერთი ალბანელი, ალბანელის ოპერატორი წავიდა. თუ ახარია. და ძალიან კარგია და ძალიან მნიშვნელოვანი. იქ ეკლესია უცხოობაში ასრულებს დიდ ესეთ ამაერთიანებელ ფუნქციას როლს. რა თქმა უნდა, ბევრი ადამიანია იქ ჩასული ემიგრაციაში. ბავშვები ზოგი უმეტესობა იქ არის დაბადებული და აი ეს დიასპორა, სადაც ქართველები იკრიბებიან ეკლესიაში, ეკლესიის გარშემო არიან ადამიანები, რომლებიც ზრუნავს ბავშვებმა ისაო ქართული ენა, ისალო ქართული ლექსის სიმღერა, საგალობელი და მონაწილეობა მიიღო ყველა იმ აქტივობაში, რაც ვართ იქ შეიძლება ეკლესიის დავალებით იკითხებოდეს. ძალიან მნიშვნელოვანი და უნებურად ჩდება აზრი, როგორი ძვირფასი არის ჩვენი გენი, როგორი ძვირფასი არის თითოეული ჩვენთაგანი და ჩვენი თანამეგობრები და როგორ აუცილებელი არის, რომ არც უარ და არც იქ უცხოობაში ჩვენმა მომავალმა თაობამ იცოდეს თუ ვისი გორისანი არიან. იმიტომ რომ დღეს ეს ნამდვილად ფართომასშტაბიანი ბრძოლა არის გლობალურ ძალთა მხრიდან ეროვნულობის თვითყოფადობის წინააღმდეგ. და აი ამ ბრიუსელში ეს არის დედაქალაქი ევროპისა, ესე უწოდებენ მას. ყველა საერთაშორისო ორგანიზაციის შეიძლება ერთგვარ შტაბინა იქ არის. ქალაქი ძალიან მოწესრიგებული არის, მაგრამ ერთი შეიძლება ვთქვათ, დიდი ხანი ახსოვრო, ერთი შეხედვით ძალიან ცივ ქალაქად მოიჩენს. იმიტომ რომ ესეთი მკაცრი არქიტექტურა არის, მხოლოდ რაციონალური სამსახურის ხასიათიდან გამომდინარე შემოგვიც ისეთი არის. სწორედ ძველი ნაწილი, რომელიც პრიუსელს აქვს და ისტორიული ნაწილი უფრო ადამიანური მასშტაბის არის და ფერითაც და ფორმითაც უფრო სხვანაირია. და აი ამ ევროპის დედაქალაქში, პრიუსელში, ბევრი ქართველი შრომობს და ბავშვები ისეთი კარგად მეტყველებენ ქართულად, რომ აი ნამდვილად გასახარებელი არის. და დადიანი ადგილობრივ სკოლებში უკვე ლაპარაკობენ თავის უკვე ჰოლანდიის სამი ენა არის ფრანგული, ჰოლანდიური და აი ამ ენებზე ლაპარაკობენ, მაგრამ არავის ნებობთ თუ საიდან არის. გავლენ სპექტაკლებს და აი ეს მათი შრომა უფროსებთან ერთად არის ძალიან
შთამბეჭდავი და შეიძლება ითქვას მოხიბლადაც. Და იქ ერთ-ერთი შეხვედრის დროს ამსტერდამში ანტვერპენში უფრო სწორედ ანტვერპენში, როდესაც ვიყავით წმინდა ნინოს ეკლესიაში, შემდეგ იქ პატარებმა გვაჩვენეს თავისი ნაშრომი წარმოდგენა და ბავშვები, რომლებმაც მშობლების მოსვენით იციან აფხაზეთის შესახებ და ლექსებს სწავლობენ, წაიკითხეს ლექსები ისეთი გრძნობით, ისეთი შინაგანი მუხტით, რომ იქ ვინც ვიყავით უფროსები, უმრავლესობა ვიცრებნებით პირობით, იმიტომ რომ ისეთი ემოციით ამბობდა ეს ბავშვი ლექსს. თან ძალიან ისეთი არტისტული არის ეს გოგონა, ალბათ არის 10 წლის, შეიძლება ცოტა მეტი. და ყველა ცეკვავს მღერის თამაშობს. რატო ვაგობთ, აი დღეს ხო ჩვენს საყურებელზე ბავშვები გალობენ და კარგი იქნებოდა და აი მას როდესაც ურჩევდი, ჯერ მე შეიძლება მოთხოვოთ, ხელი შეუწყოთ და მე მოთხოვოთ, რომ ბავშვებმაც იარო ეკლესიაში. ალავერდი ყველაზე კარგი ის თავისი წყობით, გარემოთი, თავისი აკუსტიკით, მაგრამ შეიძლება ხშირად ეს ვერ მოხერხდეს, რომ თუ კი იქნება მონდომება, ყველაფერი დაიცვა. და ისე ალანელების გუნდს, რომლებიც დღეს ჩვენთან უნდა ძალიან კარგად გალობდნენ. აუცილებელია, იმიტომ რომ უცხოობაში საფრთხე ერთია, რომ ცნობიერება შეეცვალოს არათუ პატარას, დიდსაც კი. და იქ ადამიანები გასაჭირში, გასაცდელში ვერ შეულგან და ერთიმეორეს ხარდამხარ ეურჯევა ყველა განსაცდელს. მეუფე მათ კვეთს და მეუფე საოცარ შრომას ეწევა, საოცარ სამუშაოს ეწევა. და აი მეუფის ლოცვითა და მეუფის თანადგომით არის, რომ ეს ადამიანები ერთმანეთთან როგორც ერთი დიდი ოჯახი არიან შეკრებილები. და მეუფე როგორადაც შეუძლია სიყვარულს გასცემს და ასევე სიყვარულს იღებს. და აი ეს ცნობიერება, რომ ჩვენ საქართველოდან ვარ, რომ ეს ქვეყანა არის უძველესი ისტორიის მქონე ქვეყანა, ეს ძალიან საჭირო არის ჩვენი შეგნებისა და თვითმყოფადობისათვის, სადაც არ უნდა იყოს უნდა გადარჩენ. იმიტომ რომ არიან ადამიანები იქ, რომელთაც უკვე ფართობი ძალიან უჭირთ. და ენა ისეთი საშუალება აქვს თვითმოცემული. მასზე ემყარება ჩვენი აზროვნებაცა და შეიძლება ითქვას სოფლობაც კი. მოკლედ ეს ჩვენი მოგზაურობა იყო ძალიან კარგი. ორი წირვა ჩავატარეთ იქ კვირისა და დღესასწაულის. ქონდა შეხვედრა მრევლთან, ყველაფერი აინტერესებს და კითხვები ბევრი აქვს უბრალოდ ჩვენ დრო ისე ხალვათა თავქონდა, რომ ყველაფერზე გვესალმა და შეხვედრები ქონოდა და გამოგიწყდებით და დავიღალეთ, იმიტომ რომ იყო დატვირთული. და რაც რო ვთქვათ, უცხოეთში მყოფმა ქართველებმა, ჩვენმა თანამემამულეებმა უნდა ისწავლონ რა არის ესეთი ვთქვათ, რა თქმა უნდა კულტურას უნდა გაეცნო ურთიერთობის ვთქვათ ფორმას. რაც თავარი არის სამუშაოსადმი დამოკიდებული, იქ ძალიან რაციონალური არის, იქ კანონი კანონის და არ რაღაცა საოცნებლად კანონით დიდი სამჯელი გექნება, იმას ვერ გაექცევ ვერანაირად. ჩვენთან კიდე სინდისის კანონი უნდა მუშაობდეს და უნდა მოქმედებდეს. რატომ? იმიტომ რომ თუ ქრისტიანები ვართ, აქ ჯერ კიდევ არის ის საშუალება, რომ სინდისის კანონით ჰე არის და არა არის. აი ამ პრინციპით შეიძლება ისეთი ქვეყანა აღაშენოთ, როგორც ვთქვათ, ყველასთვის სამწერი გახდეს. მაგრამ კანონიც აუცილებელია. კანონის გარეშე ალბათ ყველას გაუჭირდებოდა ჩვენ მეთოდი ქართულს. და სამუშაოზე
ესე იგი, დაბუნდროს მიდია და დაბუნდი დროის განმავლობაში არიან სამსახურში. აქვთ კაცრად განსაზღვრული დაწყების და დამთავრების დრო. რაც ვთქვათ, ალბათ არ უნდა ვისაუბროთ, და ჯერ არ უნდა ვისაუბროთ, ცოტა აი ეს დრო, დღე, ყველაფერი მას ეკუთვნის. როგორც ის ჩათვლის, შეიძლება დაეხმაროს ვიღაცას, ან შეიძლება არ დაეხმაროს. ანუ აი ეს მადლიერება ღვთისა, და ღვთისმეტყველება ხო ყველაფერი, მადლიერება ღვთისა და ამ მადლიერებით ჩემებს, ჩვენი მადლიერება თითოეულის მიმართ, ცოტა ხისტია. მაგრამ ნუ რას ვიზამთ? ცოტა ჩრდილოეთთან ახლოს არის ეს ქვეყანა და შეიძლება ეს გავლენასაც ახდენდეს. მაგრამ მარტო ბუნებას ვერ დავაბრუნებთ. კი ვარ სამხრეთელები, ვთქვათ, თავსიწონით, ემოციით. მაგრამ არ უნდა დაგვავიწყოს, თუ კი რაიმე კარგი გაგვაჩნდა, თუ კი გვაქვს უნარი, რომ გასაჭირში ვიღაცას დავეხმაროთ, თუ კი გვაქვს ძალა, რომ სიყვარულით უპასუხოთ მტერს და მაგინას, ეს ჩვენი ხასიათი ჩამოაყალიბა ქრისტიანობამ. და მირიან და ნანას ხსენება არის დღეს და მადლობა ღმერთს და მადლობა მოციქულთასორს, რომ მეფე მირიანისა და დედოფალ ნანას პერიოდში მოხდა ჩვენი გაქრისტიანება. და ჩვენ ცნებით შევიცანით, თუ რა არის, როგორი არის ღმერთი და რას ხდოს ჩვენ. აკი გვითხრა, იყავით სრული, როგორც მამაი ჩვენი არის სრული. მომბაძეთ მე, რამით ვარ შვიდი და მდაბალი. ესე იგი, ჩვენს ბაძავდით რა ჩვენი წინაპრები და მეტყვე და ვბაძავთ რა ეხლა ჩვენ უფალს, უფლისაგან ვსწავლოთ ყველაფერს, რასაც დღეს შეიძლება სიტყვა ადამიანური დავარქვათ. ყველაფერ ადამიანურ ურთიერთობას, გულუხობას, თავდადებას, ბეჯითობას, ну, რა ვიცი, რომელი ერთი ჩამოთვალა. ამიტომაც ქრისტეს ხელი არ უნდა გაუშვათ. თუ აქ ესეთები იქნებით, მაშინ იქ უცხოობაში თუ ვინმეს მოუწია ცოცვა, უცხოობაშიც ესეთივე დარჩებით. და თუ იქ ქრისტეს ვიპოვით, მაშინ იქაც არავის აღარ, არასოდეს აღარ დაპყრობთ. ერთი ქალბატონი ნახეთის საქართველოსიც ნაყოფია, ბავშვებს ამეცადინებს, ზრუნავს, საოცარი ცხოვრების ადამიანი არის. არ არის ასაკიანი, მაგრამ 60-ზე მეტი ოპერაცია აქვს გაკეთებული, მაგრამ არ დაკვინავს, არ წობს, არ წუწუნებს და ყოველთვის ბავშვებისთვის იხარჯა. და 8 წელი მხოლოდ ეტრით მოძრაობა. 8 წელი ეს ის დიდი დრო არის, როდესაც შეიძლება ადამიანმა სასოწარკვეთა შეიძლება სასოწარკვეთი უნდაში ჩავარდეს. მაგრამ ეს ადამიანი მაგალითს აძლევდა იმ დროსაც კი, სხვებს თუ როგორი სიმხნევით შეიძლება, რომ ღვთის სწავლობით, ღვთისადმი მედლებით ადამიანმა ყველა განსაცდელი დაითვალოს. ჰყავს ორი შვილი, მეუღლე და უამრავი ბავშვი. არაფერი იქ საშუალება არ არის, მაგრამ აი ამ ესეთი შეიძლება ითქვას ოპერაციის გადატანილი ადამიანი ბავშვებს ზრუნავს, დგავს სპექტაკლებს, ამეცადინებს ლექსებსა და სიმღერების თმაში და გადაგებული არის მთლიანად იქ უცხოობაში ცხოვრები ბავშვების სულიერი რამდენადაც შესაძლებელია სულიერ აღზრდაზე. არიან იქ ბევრი კიდევ ყველას მოყვება და ვერ ვიყვება. მთავარი მაინც დღევანდელ დღეს მირიან და ნანას ხსენება არის და ბელგიაში მოწამეების, პირველი საუკუნის მოწამეების. სადაც ქრისტია იქ განსაცდელი არის, მაგრამ ეს განსაცდელი არასარგებლოდ, არამედ ჩვენი სიმტკიცისათვის გვეძლება. ჩვენი სულიერი სიმხნევისათვის გვეძლება. ყველანაირი შემთხვევიდან ადამიანს თუ კი გონება აქვს და გონება ის აქვს ღვთის მოყვარულს, ღვთის მოიმენს, გონება აქვს, მან ასეთ ადამიანმა შეიძლება ყველა განსაცდელიდან გამოიტანოს კარგი დასკვნა, შედეგი, გაკვეთილი და თავადაც გახდეს შემდეგ აი მისაბაძი ყველასაგან
როგორ შეიძლება რომ თვის შეცვლით განსასწრების დაიწყინო შემართებაც ქონდეს და ხალისით კიდევ არამხოლოდ შენს ბავშვს არამედ სხვისასაც გულიდე და ზრდიდე. მინდა ვისურვოთ და გისურვოთ თქვენ რომ თვის ერთგულებით და ფთის იმედით მერწმა დალოცოს ჩვენი ირი და ჩამოყალიბდეს. მოგცეს სიმხნევე და მოგცეს გულიგონიერი და მოგცეს განჯის უნარი. იმიტომ რომ ჩვენ თუ რამ სიკეთე გვაქვს და ჩვენ თუ რამ სამომავლო სიკეთეს ვეძიებთ და ველოდებით, ხოლო დამძირზე დაბრუნებით და დაბრუნებით შეიძლება მივიღოთ. ვიცავთ მცნებას და არამხოლოდ ვიცით, თუ ვიცით და ვიცავთ, მაშინ ერთი მოწალე ხდება და ყველაფერს უხვად მოგცეს. თუ ვიცით და არ ვიცავთ, მაშინ ყველაფერი განსაცდელი ძნელად დასათვალი იქნება. და აი ამ განსაცდელების ჭირთათ მენის ერთი უმაღალესი მაგალითი არის იობ მართალი მრავალნებრი. როდესაც რომ მას უმძიმესი განსაცდელები შეხვდა და ახლობელი ადამიანების კი უნდა რა ცოდვა ჩაიდინა ესეთი რომ აი ესეთი განსაცდელი გავს, იგი პასუხობდა: არა, ეს ღმერთი ჩემს რწმენას გამოსდის. ისე გამოიცნობა ჩვენი თითეულის რწმენა. დიდი საშუალოდ უპატარა განსაცდელი ჩვენთვის თვითმოცემული ხუნება არის, რომელშიდაც ჩვენი რწმენა უნდა გამტკიცდეს და ამ რწმენით ღვთისადმი აღვლენილი ლოცვით ღმერთი ყველაფერს საუკეთესოს ჩვენ მოგცემს. გისურვებთ სიმხნევეს, გისურვებთ დღესასწაულისა, ძალამადლ გვეწეროდეს ყველას. ამაღლებისა მადლი და ვერცხლავთ, რომ თითოეული ჩვენთაგან ისული ამაღლეს ცნების ცოდნითა და ცნების დაცვით და სრულყოფენობის დღესასწაული გეახლოვდება და სულიწმინდის მადლი, რომელიც არის ნაკლულებთა მკურნალი და ყოველივე ნაკლულების აღმოსებელი, უძლურთა მკურნალი და ნაკურნალობის აღმოსებელი, სულიწმინდა ვიწინამძღოს ყველა საქმეში, ცირეში თუ დიდში, რადგან უფლის გარეშე არაფერი არ მოგვეცემა და არც არაფერი არ იქნება ღირებული, გასახარელი. და ერთი მთავარი გვახსოვდეს უნდა ყველას: რა სიკეთე იქნება ადამიანისათვის, უკეთო ყოველი სოფელი შეიძინოს და სულზე ზრუნვის დრო აღარ დარჩეს და დაავიწყდეს სულზე ზრუნვა. ღმერთს ვავედრებთ თითოეულ ჩვენთაგან, ჩვენს ქვეყანას, მოყვარესა და მტერს, რომ ღმერთმა ინებოს, ვინც რომ რაიმე დააშალა შეინებოს, ვინც რომ აკი ლოცვაც ამბობს, ცოდულთა წყალობს და მართალნი უყვარს, ვინც მართლად ცხოვრობს ღვთის წინაშე, სიმართლით იაროს ზეციური სასურველისაკენ და ღმერთმა ინებოს და აკურთხოს, ჩვენი ამ ცუდი სოფელში ერთად დაწყებული სულისწმონების საქმე გვირგვინოთ სასურველში ერთადვე იზეიმოთ და გავიზეიმოთ. ღმერთმა დაგვწოს ჩვენთან არც მერე ასე იყოს. მომდევნო კვირას ოთხშაბათ ხუთშაბათს არის დოდო გარეჯელისა და დავით გარეჯელის ხსენება. გვექნება წირვა აკურის მამა დავითის მონასტერში 9 საათზე და აქ ჩვეულებრივ 7 საათზე გვექნება მსახურებები, როგორც ყოველდღე არის. ისე გვექნება დავით გარეჯელის ხსენებასაც და დოდო გარეჯელის ხსენებასაც და დავით გარეჯელის ხსენებასაც. ძალიან ადრე ხო არ არის? ძალიან ადრე ხო? ზან ადრე ყო არა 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 ხრაზე ყო არ დავით დავით რა ხრაზე და ნოპლელები მაგისა და ყოე